Porque sabe que echemos agua los ojos. Porque sabe que tú estás en el río. Y sabe que echa sacártelos. Pero sabe que si no hay dos asados que lo chavos. Tres rusas le sube el calco. Rusta si se rogó estas chuans cueganas, y de historia, smagram. Pero se sabe que ni suatlevida, Rusta Mahali si se fue sheitinada, sacártelos, udides y samre todo centri gahda. Amkalaxi gansaku trebulati gnoboda cartelicaci smukaiti shroma. Javis Rose, Teli sacártelos da Rusta Shimo y Karestavi, cartel ma ingeniero banda, udides y sa ingeniero, sa mencionero potencial y shekunes. Ak, Rusta si cartelita neta, Rawali Ronevis Hakis Horobda. Es calaki como el lasi, visa chroma da garja uparda. El dos am calaki cultura y chobreva chepda. Rusta vis dramaturgi teatri sauke teso academur, teatre expol sarudebda. Da misi spectaclebi, prem diasos, makurebes. Asa no rusta vis sasem suolo ostatobamki, cartuli simgerita da cepit, telim soplio, agaptoana. Ay aseti calaki, da el dos, cartuli industries burgi. Respetmis u funcciona dar chenili. Otmos datian itlebi umzimesi agmoshtan peli peknisatvis. Rustavs es gansakutrebit sheekho. Khalaki romelshits 90-amde didi da sasholo satsarmo mushaobda, matshoris giganturi metallurgiuli kombinati, azotis khimiuri, bochkos da tsemetis karkhnebi da mravali sva dges titkmis gatsamtverebulia. Kvalifitsiuri metallurgebi, inzhinerebi da khimikosebi u funkcio darchnen. Холо атеул атасовит мушамасам сахуре бетисанабара да митовებული. Амдენი წელი გავიდა, დაიწყო წვიმა. თბილისში მაგრაც წვიმდა და მე ჩამოასარე. არა გაუძლო, ცოტა გაუძლო, ცოტა მაგარიდან მიწავალ და დავდგეთ. Atasobit, mushamosam sahure, bedisanabara da mitoebuli. Amdeni tseli gavida da khuti atasi metallurgi akhla tselodeba sakhelpaso davalianebis miegebas. Amtakhis gadakhas, gadakhtas mat saakashvilis dahpirda, magram rogorc qvelotvis eses dabireba darcha. Me sitqvas vazleb chvens metallurgebs rom autsilebla davadgen samartlianobas da tven miigeb tkens kutrul khelpas da tven daichets tken kutrul adgis tkens khovrebashi. Rom, აუცილებლად და აღვადგენთ სამართლიანობას და თქვენ მიიღებთ თქვენს კუთვნილ ხელბას და თქვენ დაისაკუთრებთ იმ ადგილს, რასაც იმსახურებდით თქვენი ცხოვრების მანძილზე. Კარგად ვიცი, რომ დღეს ეს გამჯე ხალხი სიყარიბის ისე ზღვარზეა, რომ ლამის შიმშილობს. უდიდესი უმრავლესობა სოციალურად დაუცველთათვის განკუთვნილი დახმარების მოლოდინშია. Ამ დახმარების მისაღებად ჩინოვნიკებისათვის იმის მტკიცება უწევთ, რომ სიღატაკეში ცხოვრობენ. Es დამამცირებელი ყოფა უნდა დამთავრდეს. Სააკაშვილი ამაღად გვიმტკიცებს, რომ საქართველოს ოქროს ხანა დაუდგა მაშინ, როდესაც ერთ-ერთი კვლევის მიხედვით რუსთავის მოსახლეობის ნაწილი ითხოვს, რომ ქალაქს სოციალური კატასტროფის საგანგებო ზონის სტატუსი მიენიჭოს. Აი ესე საცინად გვიგებს ეს კაცი და ოქროს ხანას უწოდებს ამას, რა დღეში დღეს არიან რუსთაველები. Აი რა მდგომარეობაშია დღეს ჩვენი ხალხი. Dres gaparta khebuli da khriokia Rustavi. Arada iqo dro shereul tsarsulshi, rotsa Rustavs Bostan khalaki erkva. Rats Bagnar khalaks nishnavda. Rustavi isev gaimarteba tselshi, isev dadgeba persse. Diakh chven sastrafot unda gaimartot tselshi. Gajiroba unda davzliot. Chven soret dges unda amovidat am situghchiridan. Qelam amovigdot tavidan is rom chveni dro tsasulia, rom chventvis ki ar gvinda tsel gamartuli tskhovreba aramet. Холод შვილებისათვის ზრუნავ, რომ იქნებ მათ მაინც ეშოლოთ რამე. Დადგა დრო, როცა ჩვენ ცხოვრებაზეც უნდა ვიზრუნოთ და თუ ამას შევძლებთ, მაშინ ჩვენი შვილების მომავალსაც ეშველება. მათი მომავალი დღეს უკვე დაწყებულია. ხალხო, ჩვენ შვილებს ისეთი მშობლები სჭირდებათ, რომლებსაც დაეხმარებიან, რომლებითაც იამაყებენ. შვილებზე ზრუნვა საკუთარ ცხოვრებაზე ხელის ჩაქნევას სულაც არ ნიშნავს. Ჩვენი ცხოვრება ფოლადით უნდა გამოვჭედოთ ჩვენივე ხელით. Da tkvenze uket rustavelobo vinicis es sakme. Chven autsirvelad unda avashenot ganvitarebuli demokratiuli kveqana da ara tavgasuli tanamdeobis
პირების გასართობად მოწყობილი ბუტაფორია. წინა შეხვედრა ბათუმელებთან მქონდა. ბათუმში განსაკუთრებით იგრძნობა ეს საფრთხე, რომელიც მალე აქაურობასაც დაემუქრება, თუ დროზე არ შევაჩერეთ ეს თავგასული ხელისუფლება. ამის უფლებას ჩვენ მას არ მივცემ, ამას მე გპირდები და აუცილებლად შევასრულებ. ჩვენს გასაკეთებელს სხვა ვერავინ გააკეთებს, იცოდეთ. ჩვენი ქვეყანა ჩვენვე უნდა დავალაგოთ და ეს პასუხისმგებლობა ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ და ყველამ ერთად გავინაწილოთ. საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! სასწრაფოდ უნდა დამყარდეს კონასორობა, საკანონმდებლო აღმასრულებელ და აღმასრულებელ საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებებს შორის. ახლა ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა კომედია და ფარსია. საშინაო პოლიტიკა კი ტრაგიკული. ორივე უნდა გამოსწორდეს და ერთმანეთის შესაბამისი გახდეს. საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს რეალისტური, პრინციპული და ამავე დროს მოქნილი, რათა საშინაო პოლიტიკა ეკონომიკურ და კულტურულ განვითარებას თავისუფლად ემსახურებოდეს. და პირიქით, საგარეო პოლიტიკა საიმედოდ გამოაგრებს ზუსტ ადამიანის თავისუფლების პრინციპულად დამცველი და ხელშემწყობი სამართლიანი და დემოკრატიული საშინაო პოლიტიკა. ჩვენ შევძლებთ და ამას მივასწრებთ, მე გვიდებით. ამას მე შევძლებთ, თქვენ შევძლებთ, თქვენთან ერთად შევძლებთ. მე და თქვენ ერთად შევძლებთ და წინ ვერაფერი ვერ დაგვიდგება. ჩვენს ქვეყანაში ზედაპირულობა და არაპროფესიონალიზმი საამაყოა და შემოსავალიანი საუბედუროდ როგორც კარგად თქვენ მოგესწრებათ. მოჩვენებითობის ბატონობა უნდა დამთავრდეს და ეს მალე დამთავრდება, მე ამის პირობას გაძლევ. ფითმართები ვეღარ აღზევდებიან და თავზე ვეღარ დააჭრებიან პატიოსან ხალხს. მინდა დღეს ამ ქალაქიდან რუსთავიდან მიმართო ჩვენს ძმებს და დებს. მათ ვისაც ჯერ კიდევ ჯერა იმ გამოგონებული საფრთხისა, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ არ იქნება ხელისუფლებაში, აღარ სახელმწიფო იარსებებს. არ შეიძლება ხელისუფლების სულება ქვეყნისთვის ტრაგედია წარმოაჩინო, დააშინო ყველა, მუდმივად გრევისა და არასტაბილურობაზე ელაბარაკო. სინამდვილეში სწორედ ასეთი რიტორიკა ემუქრება ქვეყნის სტაბილურობას და სახელმწიფოებრიობას. აშინებს ბიზნეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არკევს ადამიანების ფსიქიკას. რამდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა ქართველ ბიზნესმენთა საყურადღებოდ. მე ცოტა ვჩხარობ, მეშინია რომ წვიმა არ მოვიდეს. როგორ ფიქრობ, მოვა წვიმა? რამდენიმე სიტყვა მინდა ქართველ ბიზნესმენთა საყურადღებოდ რომ ვთქვა. ბიზნესთან დამოკიდებულებაში ყველაზე კარგად ჩანს როგორ უყურებს ხელისუფლება დასაქმების პრობლემის გადაწყვეტას. სამუშაო ადგილებს არ ქმნის მთავრობა და მით უმეტეს არ ქმნის დასაქმების სამინისტრო. სამუშაო ადგილებს სწორედ ბიზნესი ქმნის, სწორედ გამართული ბიზნესი. მთავრობის მოვალეობა კი ხელს უნდა უწყობდეს ბიზნესის განვითარებას, შესაბამისი გარემოს შექმნას. ამის გარეშე წარმოუდგენელია უმუშევრობის პრობლემის დაძლევა და ეკონომიკის ზრდა. ჩვენთან ბიზნესი განიხილება როგორც დაფინანსების წყარო ხელისუფლების ბიზნესის მისაღწევად. ბიზნესმენი კი გასაცდელ ობიექტად. აუ დავი, ცოტას დაგველოდოს, ცოტას დაგველოდოს. ხელისუფლებისათვის ბიზნესმენი გასაუბრივი ინტერია, რომელიც ან უნდა დახვეს მათ ნებას, ან უნდა განადგურდეს. ვინც ნაცმოძრაობის ხარდაჭერი არ არის და ხელისუფლების მითითებებს არ ასრულებს, ის აუცილებლად გაკოტრდება, თუ საერთოდ დაჭერას გადაურჩა. ასეთი არანორმალური ვითარება მოგვიდანა სააკაშვილის პოლიტიკამ. როდესაც თავისუფალი ბიზნესის ხარდაჭერის ნაცვლად სახელმწიფო სრულად დაკონტროლებს ბიზნესს და ქმნის მონოპოლიებს, ეს არის სწორედ თავი და თავი იმისა, რომ ქვეყანაში რეალურად ბიზნესი არ ვითარდება და სამუშაო ადგილებიც არ იქმნება. მე ძალიან კარგად ვიცი რა შეიძლება ბიზნესმენს და ბიზნესის განვითარებას. ბიზნესისათვის მთავარია სტაბილური გარემო, ჩამოყალიბებული და მკაფიოდ განსაზღვრული თამაშის წესები. პოლიტიკური ყევები და თამაშის წესების ხშირი ცვლა არასტაბილურობის განცდა საჩენს და ეს საფრთხეს უქმნის მათ საქმეს. ასეთი არასტაბილური ხელისუფლების ხელში ვერც ბიზნესი იქნება უსაფრთხო და შესაბამისად ვერც ეკონომიკა ვერ განვითარდება. ქართველმა ბიზნესმენებმა საკუთარ თავზე გამოსადეს, რას ნიშნავს კანონიერი ქურდების მიერ დამყარებული წესრიგი. ძალიან მოდის ვიხდი, რომ წვიმაში დგეხარ და მე აქედან გესაურები. ძალიან მიჩქარებ. მაგრამ დავდგეთ.
დამთავრდება. დამთავრდა მთელ ქვეყანაში და აღარასოდეს განმეორდება. ქართული, ქურდული წესრიგი ხელისუფლებამ კი არ მოსწრო, არამედ ჩაანაცვლა და ერთი მოძალადე მეორეთი შეიცვალა და მე მგონი კიდევ უარესე მივიღეთ. ამიტომ პირდები ჩვენს ბიზნესმენებს. ჩვენ დავამყარებთ წესრიგს, რომელიც შექმნის სტაბილურ კანონზე დაფუძნებულ გარემოს. დადგინდება თამაშის წესები და მისი შეცვლა ხელისუფლების ნებასურულზე აღარ იქნება დამოკიდებული. ამის პირობას მე გაძლევთ. ასევე ჩვენ აღვადგენთ დამოუკიდებელ არბიტრას, რომელიც გადაწყვეტს დავებს სახელმწიფოსა და ბიზნესმენს შორის. არბიტრაჟი ძალიან ცოტა ხანს ფუნქციონირებდა საქართველოში, თუ გასულდა, ის იყო სერიოზული ინსტიტუციური ბერკეტი ხელისუფლების განუკუთხებელსაგან ბიზნესის დასაცავად. სწორედ ამიტომ გაუქმდა იგი ხელისუფლება. ჩვენ ამ ინსტიტუტს აუცილებლად აღვადგენთ და გავაძლიერებთ. დიახ, ჩვენ მოვალთ და დავამყარებთ წესრიგს, მაგრამ ეს წესრიგი დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისცემაზე დამყარებული წესრიგი იქნება. ეს ხელისუფლება ხალხს იმითაც აშინებს, თითქოს ჩვენ მისი ოპონენტები პატიმრებს გავათავისუფლებთ და ყველა დამნაშავეს გარეთ გამოუშვებთ. ამას სინამდვილეში თვითონ აკეთებენ. ნამდვილი კრიმინალები გარეთ გამოუშვეს და ზონდერბრიგადაში განაწესეს, ხოლო არაერთი უდანაშაულო ადამიანი ციხეში ყავს გამომწვეული. როგორ მოხდა, რომ საქართველოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მშრომელ ქალაქს დღეს ყველაზე მეტი პატიმარი ხავს? იქნებ ეს იმის ბრალია, რომ ერთდროს წელ გამართულ ქალაქს გაუგულარი უმუშევრობა და ციხატაკე დააყრა თავს. იქნებ შიმშილმა და გაჭირულმა მიიყვანა ადამიანები დანაშაულებამდე. აწუხებს ეს კითხვები ვინმეს ხელისუფლებაში? შიერი კაცი, ურს რომ მოიბარავს, მითხარით ერთი, როგორ შეიძლება წყობით ციხეში რომ იჯდეს? ყველა პატიმარი ჩვენი მოქალაქეა და მათი დროებითი იზოლაცია სულაც არნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო უარ უნდა თქვას თავის მოქალაქეზე და არაფრად ჩააგდოს თითოეული პატიმრის ბედი. თოდაც გაუძლოთ კიდევ ბოდის მოგიხდით და 15 წუთში როგორმე დავამთავროთ. დავდგეთ, გაუძლოთ. დიდი მადლობა. დღეს სასჯელის შეკრებითობის პრინციპა მოიტანა ის, რომ მცირე დანაშაულის გამო ადამიანები სულიად შეუსაბამო სასჯელს იხდიან. ჩვენი საპატიმროები გადაჭედილია. აღარაფერს ვამბობ იმ ყოლა დაუტანელ პირობებსა და პატიმართა სიკვდილიანობის დაზე, რაც ასე გამოარჩევს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსაგან. პირობას გაძლევთ, რომ ამ საქმეში დავამყარებთ წესრიგს. ჩვენ გადავხედავთ კანონმდებლობას, გავაუქმებთ სასჯელის შეკრებითობას და ყველა პატიმარი დანაშაულის შესაფერ სასჯელს მოიხდის. ამ ხელისუფლებამ მრავალი უდანაშაულო ადამიანი პრობაციონერად აქცია. გარდა იმისა, რომ ეს დღეს ბიუჯეტის შემსების ერთ-ერთი წყარო გახდა, ხელისუფლება მათ და მათი ოჯახების წევრებს შანტაჟითა და დაშინებით აიძულებს ნაციონალების სასარგებლოდ მუშაობას და არჩევნებში მხარდაჭერას. რა ვქნათ, ხალხო, ხوار შევწყვიტოთ, როგორ ფიქრობ? ძალიან აგრები ხარ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვინდებით, რომ დამოუკიდებელი სასამართლო გადახედავს ყველა უკანონო პატიმრისა და პრობაციონერის საქმეს. ჩვენ არ ვაპირებთ პატიმრებთან ანგარიშორებას, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან. ჩვენ ვიზუმებთ იმისთვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა რაც შეიძლება სწრაფად მოახერხონ ადაპტაცია და სრულფასოვან ადამიანებად დაუბრუნდნენ საზოგადოებას. ჩვენ არც ერთი ადამიანი არ ყავს დასაკარგი. ჩვენ გვინდებით, რომ ადამიანი ჩვენი ხელისუფლებისათვის მთავარი ღირებულება იქნება. ჩვენ ვიქნებით ყველას ხომაგი, ყველა ადამიანის, ვისაც სახელმწიფოს დახმარება დაშირდება. ჩვენ გვინდებით, რომ რუსთავს დაუბრუნებთ ღირსებას და ძლიერებას. სრულად შევაფასებთ ამ ქალაქის პოტენციალს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად ამუშავდეს აზოტისა და მეტალურგიულ ქარხნებში არსებული საწარმოები. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმარ! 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 დავაინტერესებთ როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელ ინვესტორებს, რათა მათი შემოსავლით ქალაქში რეალური სამუშაო ადგილები გაჩნდეს. ჩვენ ყველა გონეს ვიხმართ, რომ რუსთაველი მეტალურგების, ინჟინრების, ქიმიკოსების მონაწილეობით დაიწყოთ ქართული სოფლისათვის მანქანა დანადგარების, შხამქიმიკატების, სარწყავი მილების და სხვა საჭირო ინვენტარის წარმოება. რუსთავს ისეთი მდებარეობა აქვს, რომ ქვემე ქართლსა და კახეთში მოწეული მოსავლის დაბინაება, დაფასოება და გადამუშავება ამ ქალაქმა შეიძლება თავის თავზე იტვირთოს და ამით ხელით შეეწყოს ქვების მრეწველობის განვითარებას. თანამედროვე მაღალ ტექნოლოგიური საწარმო სამუშაება დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის და მოსახლეობის არც თუ მცირე ნაწილი დასაქმდება. რუსთავში თამოყრილია პროფესიული ტრადიციები და ცოდნა, თაობათა გამოცდილება, რომლებიც ახალი კადრების, ახალი თაობის მომზადებასა და აღზრდაში დაგვეხმარება. რუსთავი შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო
თეორიულ ცოდნას მიიღებენ არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები ეს გამოაცოცხლებს რუსთავს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს. გახსნილი იქნება ყველას, რადგან განათლების რეფორმა, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად სახავს სწავლა განათლებას მთელი ცხოვრების განმავლობაში, რაც ხელს შეუწყობს ახალი პროფესიების დაუფლებას. ჩვენი ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ქართული ოცნებისათვის ჯანდაცვის საქმე 20 წელზე მეტია, სულ უკან მიდის. ამ ხელისუფლებამ ამიტომ ახალი სავადყოფები ააშენა. ამ სავადყოფების აბსოლუტური უმრავლესობა არასტანდარტული და შესაბამისად უხარისხოა. ხოლო იქ მკურნალობა ისე ძვირია, რომ ხალხისათვის მიუწვდომელია. ამიტომ ავადყოფობა ჩვენი მოსახლეობისათვის, განსაკუთრებით კი პენსიონებისა და გაჭირებული ადამიანებისათვის ხშირად სასიკვდილო განაჩენია. ეს უნდა შეწყდეს ხალხო, ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენი ხალხი შევინარჩუნოთ და მათი მკურნალობაც მოახერხოთ. ქართული ოცნება ბოლოს მოუღეთ სამუსულგულობას იცოდეთ. ყველას ყოველ თქვენ დაგას ექნება სამედიცინო დაზღვევა. მიდებით ამას და აუცილებლად გავაკეთებთ, იცოდეთ. ჩვენ ჯანსაღი, განათლებული, მშრომელი, ღირსებით სავსე და ამაყი ხალხის ხელისუფლება უნდა ვიყოთ. ჩვენ მივახწევთ ამას. ჩვენ ყველანი ერთად. ჩვენ ხელისუფლებას ეწოდინება, რომ ყოველ თქვენგანს, თითოეულ ადამიანს ყვალის ჩინივით უნდა გაუფრთხილდეს. ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ რეალურ ზღვარს. ცხადი ეს ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე რეალური საარსებო მინიმუმია. ჩვენ გავაორმაგებთ სოციალურ დახმარებასაც. ამ დახმარებას ყველა მიიღებს, ყველა, ვისაც იგი ნამდვილად სჭირდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დახმარების მიღება აღარასოდეს მოხდება ადამიანის ღირსების შელახვის ხარჯზე. ჩვენ დავიცავთ დასაქმებულთა ინტერესებსაც. ერთხელ და სამუდამოდ მოვაწესრიგებთ შრომის კოდექსს და მას ევროპულ სტანდარტებს მივახვდებით. ამას დიდი ხანია. შემოდგომაზე ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გაუმარ! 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 ამას დიდი ხანია ამ ხელისუფლებისაგან ითხოვენ ევროპის საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ ხელისუფლება ჯიუდად არ ასრულებს მათ მოთხოვნას, რადგან სწორედ ამ კაბალური შრომის კოდექსით მოახერხა მან თავხედური რეფორმების განხორციელება, რომელმაც ასეულობით ათასი ჩვენი მოქალაქე უკმაყოფილო დატოვა. სააკაშვილს გონია, რომ აუცილებლად უნდა ჩამასროს და ჩემზე ადრე ჩავიდეს ყველგან, სადაც მევაპირებ მისვლას. ასე მოიცა რუსთავშიც. ჩამოვიდა და ტყუილები დაახოვა. ვის მიმართა და ნედამ ამ ტყუილები? თქვენ რომ არ მოგვართავდათ ნამდვილად რუსთაველებს, გაჭირვებასთან მებრძოლ ადამიანებს, ცხადია. ის მიმართა და თავის წარმოსახვაში არსებულ ვირტუალურ პუბლიკას, რომელმაც აღარ იცის საწაიღო თავისი წარმოსახვითი კეთილდღეობა. სააკაშვილი ყოველ გამოსვლაში თავს იწოლებს საქართველოში ჯერ არ ნახული მშენებლობებით. თითქმის მთელი საქართველო ხარაჩოებშია ჩასმული. დაწყებულია და შუაგზაშია მიტოვებული გზებისა და სხვადასხვა ობიექტების მშენებლობა. იმის მაგივრად, რომ დაწყებული მშენებლობები ბოლომდე მიიყვანონ, ახალ-ახალი პროექტებია წამოწყებული. ამ სურათის შექმნა სააკაშვილს იმ ილუზიის შესაქმნელად ჭირდება, რომ თითქოს ქვეყანა აღმშენებლობის გზას ადგას, რომ საქართველოს ისტორიაში პირველად აღმშენებლობის ასეთი მასშტაბები. სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ეს ეგრეთ წოდებული სამშენებლო ბუმი იმ კრედიტებით წამოიწყო, რომელიც ჩვენმა პარტიორმა ქვეყნებამ გამოგვიყვეს ომის შემდგომი რეაბილიტაციისათვის. ამ თანხების, ამ ვალების გადახდა სამომავლოდ ჩვენს გაჭირებულ ხალხს მოუწოდებს.